მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პროგრამული და დღეს გადავიღებთ ელ კლასიკოს. თუ რა მოხდება სინამდვილეში, ბარსა და რეალი. ვინც არ იცით, 11 იანვარს 23 საათსა და 00 გაიმართება ბარსელონა და რეალ მადრიდის შეხვედრა. და ნუ ჩვენ გადავიღებთ თუ რა მოხდება სინამდვილეში, რა ანგარიში იქნება. ნუ ესე თამაში გვექნება. ბარსა რეალი. ნუ ვისაუბრებ ყველაფერს მასალზე. ძალიან კარგ ფორმაში არიან ბარსელები და ანუ ერთ რამეს ვიტყვი, რომ ძალიან სახიფათოა მადრიდის რეალი კონკრეტულად. ფედერიკო ვალვერდე, კილიან მბაპე, მგონი კილიან მბაპე არ თამაშობს, არ ვიცი, სრული ანგარიში. და ნუ ძალიან საშიები არიან, არც გამოიყურება მათი ტრანსფერი, ნუ ეს ნამდვილი არ არის. ამ ფედერიკო ვალვერდე არის ძალიან საშიში პიროვნება, რეალურად ვიძახი, რომ აი ძალიან საშიში არის ფედერიკო და ნუ ესე იგი უცებ ისეთი დარტყმა განავითაროს, რომ რა ვიცი, გახილოს კარები. ამიტომ ძალიან საშიში არის ფედერიკო ვალვერდე. ეს ავწიოთ. იმას ავწიოთ, პედროს ავწიოთ და ეს. ხო, ნუ დავიწყეთ. მადრიდის რეალიც რას შეეხება, ძალიან კარგ ფორმაშია, მან ატლეტიკო მადრიდთან უმაგრესი შეხვედრა ჩაატარა, განსაკუთრებით ფედერიკო ვალვერდემ ძალიან მაგარი გოლი გაიტანა ჯარიმად, რაც შეარქვეს მას მაგ თამაშში რობერტო ვალვერდე, იმიტომ რომ რობერტო კარლოსის სტილში გაიტანა ეს გოლი. აი ახლას კაპიტნის საფლაური აქვს ფედერიკო ვალვერდეს. და ნუ იწყება მატჩი და დაიწყო კიდეც. რობერტ ლევანდოვსკი ბურთთან და იმედია, ანუ მე მინდა რომ არ იტანოს რობერტ ლევანდოვსკი თამაში, იმიტომ რომ ფერან ტორესი უფრო რაღაცა კარგად თამაშობს. ლევანდოვსკის კარგად თამაშობს. ლამინე იამალი წამოიწყო პირველი დრიბლინგი, გაჭიმა უნდა და რა ვერ სცადა ჟუზე კუნდე. მაგ კასადო, პედრი, ლევანდოვსკი, ლამინე იამალი, არ გამოუვიდა დრიბლინგი ჯუამენისთან. რაფინია. ნუ რაფინიაც არის ძალიან კარგ ფორმაში, ნუ ვთქვათ ეს, მან ატლეტიკო ბილბაოსთან დუბლი შეასრულა და ასეთი კომენტარი თქვა მან, რომ ჩვენ ისეთი გუნდი ვართო, რომ რასაც ჩავიფიქრებთ შეგვიძლია ვაიმე ყველაფერი გამოვიდესო. აი ისი ეხლა ძალიან კარგ ფორმაშია რაფინია ძალიან მაღალ ზარდმა განავითარა ამ წუთას და კიდევ ასეთი კომენტარი გააკეთა მან ატლეტიკო ბილბაოსთან, ატლეტიკო ბილბაოსთან მატჩის შემდეგ, რომ ჩვენ ისეთი გუნდი ვართ უკვე, რომ შეგვიძლია რომ რასაც ჩავაფიქრებთ, ის გავაკეთოთ. ჩვენ შეგვიძლია რომ ვითამაშოთ როგორი ფეხბურთიც მოგვესურვებაო, როგორად არა ვითვისებთო, ჩვენ მაქსიმუმს როდესაც გავაკეთებთ, ყველანაირ შეუძლებელს ჩვენ გავაკეთებთ. ნუ ასეთი კომენტარი გააკეთა მან ატლეტიკო ბილბაოს თამაშის შემდეგ. აი სწორედ ის ბურთით რაფინია პენგერი დაარტყა ტიბო კურტუას, სეივი. ანუ აუტი იქნება ალბათ. ალეხანდრო ბალდე, რაშფორდი, პედრი, კასადო არტყა, სახიფათო ძალიან ეს დარტყმა. კასადოც კარგ ფორმაშია. ხო და ნუ დღეს ალბათ ძალიან საინტერესო მატჩი გვექნება 23 საათზე და 00 წუთზე. რაც შეიძლება ვთქვათ ლამინე იამალზე, ის ფორმაში არის მოსული უკვე და რაფინიაც ძალიან მაგარ ფორმაში არის. დუბლი შეასრულა. აი სწორედ ის, მაგრამ ეხლა მგონი გავარდება თუ არა. ყვითელი ბარათი რაფინიას. იმედი ასე არის. არ წავა ჩემი თამაში. აქ სახიფათო ჯარიმაა, როდრიგო უტყავს. კასადო ჩავიდა. კარს უნდა დახმარება ვინისიუსი. ვერ ურტყავს კარგად და მარკ-ანდრე ტერ შტეგენი რატო არის აქ არ ვიცი. დაბრუნდა მგონი მარკ-ანდრე ტერ შტეგენი, ანუ არ ვიცი რაღაც ვიდეოში მიხვდა დაბრუნდაო, ფეიკი იყო თუ ნამდვილი არ ვიცი. და იმედია დაბრუნდა, იმიტომ რომ ბარსელონას ლეგენდაა ტერ შტეგენი. ასევე ჩემთვის ლეგენდა არის. ანუ აბა მეკარე მითხარით 24, ანუ 2020 წლიდან 2025-მდე. აქ 2025-მდე საუკეთესო მეკარე ბარსელონას ისტორიაში მარკ-ანდრე ტერ შტეგენი და პედრი ის ლამინ იამალის ფორმაში რა უკეთე პასი რობერტ ლევანდოვსკის, პედრი, აქ ლევანდოვსკი. ხო და ნუ რაც შეიძლება ითქვას რეალ მადრიდზე შიდა გუნდში არის ცოტნე დარეგულობა, ასევე ბარსელონაში არ არის და ძალიან მოგეულობაა რიგებში გუნდში რაღაც პრობლემები აქვს. ხო, პრობლემები აქვს და ამის გამო შეიძლება წააგონ ფინალია თან სუპერთასის, ესპანეთის სუპერთასის, აქ რაღაც რაღაც ბენზემა ცელია და ო, რა კარგი იყო და პენალტი. 11 მეტრიანი. იმედია ასე არ წავა. და პაუ კუბარსის ყვითელი ბარათი. კი, აბსოლუტურად ყვილად დაობა. აბსოლუტური ნიშანი იყო, რომ ეს 11 მეტრიანი იყო ვინისიუსს დაარღვია თამაშის წესი. საკმაოდ სახიფათოა. ვინისიუსი შესრულებს ამ 11 მეტრიანს. ვინისიუს ჟუნიორი. ჟუნიორი არტყამს და ტერ შტეგენი, რას ვიძახი, ტერ შტეგენი არის ბარსელონას იმედები. ტერ შტეგენი არის ბარსელონას ლეგენდა. იმედია დაბრუნდა და ითამაშებს კიდეც ამ მატჩში. მარკ-ანდრე ტერ შტეგენი ასეთი მაგარი სეივი დატოვა. როგორც მაგარი იყო, წავიდა რაშფორდი. რაშფორდი ცოტა ეხა რაშფორდი მარკუსმა დაარტყა. პედრი. პედრი, რა სახიფათო იყო. ტიბო კურტუა იგერიებს. ტიბო კურტუამ რა ბურთი აიღო მოკლედ. ლამინე იამალი, კუნდე, კუნდე, რა კასადო 10. რა სახიფათო მაგარი პასი. კასადოს დარტყმულია. რაშფორდი. ალეხანდრო ბალდე. ნუ ანუ წინა ეხლა შევადაროთ, წინა ელ კლასიკოში რო ლა ლიგაში ელ კლასიკო რო ითამაშა ბარსამ და რეალმა. შეზნიმ პენალტი მოიგერია. აქაც იგივე რომ მოხდეს. ჯოან გარსიამ 11 მეტრიან მოიგერიოს, ისევ 1-1 რო იყოს, იმედი არ იქნება. ზუსტად იგივე თამაში იქნება. თან ემბაპემ რა გოლი გაიტანა წინა ელ კლასიკოში, მაგრამ სამწუხაროდ ოფსაიდის გამო არ ჩათვალეს. ნუ ჩემთვის სამწუხაროდ იყო, იმიტომ რომ დასანანი ეპიზოდი იყო. ემბაპემ ისეთი გოლი გაიტანა. ამასობაში შეგახსენებთ, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. აქ როდრიგო ჩააწვდის ალბათ. არა, გაითამაშეს ბურთი ვინისიუს ჟუნიორი. ვინისიუს ჟუნიორი წავიდა, ვინისიუსმა ჩატოდება ვერ მოახერხა და აერია. უფრო ცოტა. რაშფორდი. მარკუს რაშფორდი. რაულ ასენსიო, მარკ კასადო. ლამინე იამალზე გაყოლება. ლამინი. არა, არ დაარტყა, არ დაარტყა, გაუქმე. დირკა გაუძღვნა რაულ ასენსიოს. კურტუა. ბალდე. ჯარიმა არის. კუბარსი. ლაივზე მინდოდა გამეშვა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავუშვი ლაივი. ერთი წუთი დამატა. ნუ ჯერჯერობით საკმაოდ სახიფათო ვიდეო კი არა და თამაშია საინტერესო, აქ რაფინია გაუყოლა ლამინს, ლამინი წავიდა, ლამინი ჩატეხა ლამინმა დაარტყა და ასე დაასრულა. გასახდელში გაუშვა გოლი, პირდაპირ გასახდელში გაატანა ერთი გოლი ლამინე იამალი. არ მინდა გამეორება. ანუ 2. დამთავრდა პირველი ტაიმი. იმედია ასე მოხდება. რომ გოლი გაიტანოს ლამინე იამალმა. აქ შეცვლები ხომ არ ავაკეთოთ? Just a quick request today for everybody to please kindly remove any cars parked on the road outside the stadium. დასვათ. აქ პედრი შემცველით მოდი. მე გვაქვს ერთი. რაშფორდი შევცვალოთ, მოდი. აი ასე. და ასე. ფრენკი დე იონგი შემოვიდა. დავიწყებული. Substitution for Barcelona. Number 17, ლამინე იამალი. Number 8, Pedri. Number 14, ო мама. Rashford. ალეხანდრო ბალდე. Number ფრენკი დე იონგი, აი, მამას ვიძახ ფრენკი არის მაგარ ფორმაში. Dani ფორმა. გრძელდება ჩვენი ვიდეო. კუნდე. ფრენკი დე იონგი, ლევანდოვსკი. გამოიწერე, ჩემი ანხი გავიდა ძლივ სასგამო მწერზე. 50 ხო ტანჯვით და წამებით ავედით. 100 მაინც ავიდეთ. ო ბალდე იმენა ნერვებს მიშლის. თუ ბალდეს რას მიეცის ვერა? ეხლა როგორ მივა ბარსამ და რეალმა ერთმანეთი დაცხოვეს. წინა კლასიკოში ხო იყო დაცხოვა. ლამინი იამალს აქ რა უნდა არ ვიცი, წამოვიდა. ო ლამინ. ო გაუშვა მაწონზე, მაწონზე ესეც გაუშვა, ესე წამოიღო, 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 ძალიან ბევრი მოვიდა. დაერტყა. კუნდე, ვინისიუსი, ვინისიუსი. კუბარსი. ო, კუბარსი. კუბარსი. კუბარსიზე ვიძახ, კუბარსი. აი ეგრე ვიძახი. ჟუნიორ. ვინისიუსი აქ უკვე დე იონგზე ვერ გაკეთდა პასი. რონალდ არაუღო. აი არა რე ლამინი იამალის მიბაძვაღა მოუნდათ ამათ რა. ჯო ლამინი იამალს რატო ბაძავენ? კარგი. აუ. მე მეც ეგეთი უნდა მირთულონ რა. ხან ვინ რეკავს, ხან ვინ რეკავს. ლამინი მაგარ ფორმაშია ამ თამაშში. ეძამებოდა დებო. ნერვები. ნერვები. სუჯუმა! ოპა, ჩემი. ტრაფანია. ლამინ იამალ, კუნდე, ფერან ტორეს. გავი ფერან ტორეს. ბელინგამი. არა, გადავხრჩით. ტერ შტეგენია გაგიჟებულია. ტერ შტეგენი. ლამინ იამალი. ნახევარი გზით გაუშვა. კუნდე ბელინგემი, აუ. მოსელიას. კუბარსი. ოპა. ვახმე! ვალერც ეგ დარტყმა აქვს, როგორც ტერ შტეგენს, ლამინე იამალი. ლამინი, აუ, ფერმი ნერვებს მიშლი. ფერმი იმენა ნერვებს მიშლის. ბალდე. ვა. წინ გაისროლა. ნა აბარიანა. არა, აშ. როდრიგო. ბალდე. რაფინია. ლამინზე გაუშვა. უხ შენი! ოლმო. ვაიმე დედა! დე იონგი. აუ ეს რა კარგი გოლი რა თქმა უნდა. ძალიან მოუიაზვალეს და კარგა. უნჩან ჩან ჩან რობერტო ლევანდოვსკი. მენდი მენდი მენდი. დანი ოლმო. პაუ კუბარსი. There will be 1 minute added time. კუბარსი. რაფინია. არ დამაცოდა. ეს იყო ჩვენი ვიდეო, დალაიქეთ და გამოწერეთ არხი. ფიუ.